ჩვენ ვიცი რომ შემოგვერთდება გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი, რომელიც იმყოფება გუდამაყარში, ხაზე ყავს უკვე? ხაზე ყავსო, მითხრეს და შეგვიძლია ჩავრთოთ. მოგესალმებით გიორგი. მოგესალმები, მოგესალმები. როგორია განწყობა? გილოცავ დღევანდელ დღეს გიორგობას. ულოცავ მთელ საქართველოს და ბუნებრივია განსაკუთრებით გიორგის სახელის მატარებლებს. სად იმყოფები შეგიძლია გითხრა? მე ახლა ვარ გადამღებ გუბთან ერთად, ერთ-ერთ ათარაიძესთან და ამირან არაბულთან ერთად გუდამაყარში, სადაც განსაკუთრებით აღნიშნავენ გიორგობას, იმიტომ რომ ეს ხატის წესსწაული გახლავთ და შესაბამისად ბუნებრივია რომ სოფელ ჩოხში სარგოძეს ჩოხების სოფელი ხოლმეებად ვცდილობთ რომ ავსახოთ ეს ტრადიცია. ზოგადად ეს სატელევიზიო ფილმად არის ჩაფიქრებული საბოლოო ჯამში და ყველა სოფლის ხევისბერი გვინდა გადავიღოთ და მათ შორის ამ შემთხვევაში ჩოხის ხევისბერიც, ეს არის ჩვენი მისია ამჯერად და ესე აღმოჩნდი გამოსროლიად ლაო. ჩვენგან ყველას დიდი პატივისცემით მოიკითხეთ, ასე ვთქვათ, გადაეცით ჩვენგან პატივისცემა, მიულოცეთ გიორგობა და მადლობა იმისთვის, რომ გიორგობას დღეს, როცა შეგიძლია თუნდაც ჩამოჯდე და მოილხინო, თუნდაც რაღაც მიიღო მხოლოდ მოლოცვები, შენ მაინც იმყოფები, ესე იგი, ფაში და რაღაცა ქართულ საქმეს აკეთებ. საქმის ადამიანია, როგორც ეთქობა. და მე ძალიან მიხარია, რომ დღეს აი მადროხის ტურიც არის, მაგრამ რა. კახეთიდან ჩავრთეთ გიორგი უშიკიშვილი, აგერ თქვენ შემოგვერთდით და მე სამეგრელოდან კალანდი აპირებ შემოგვერთეს და ესე იგი მე როგორც აღმოაჩინე გიორგობა დღეს ყველა გიორგი რაღაც საქმეშია ჩართული. მომიკითხეთ. ძალიან დიდი მადლობა. მე უბრალოდ ბევრს არაფერს კითხავთ თქვენ, ერთი შეგიძლია გითხრა რა არის გიორგობა შენთვის და რას ნიშნავს ის საქართველოსთვის? შენთვის ძალიან ისტი პიროვნული თვალსაზრისით მნიშვნელოვანი დღესასწაული ინტერვიუა ჩემი, რომელიც ძალიან მიყვარდა, აღნიშნავდა მას განსაკუთრებით, სხვა შორის არატიპური ლოცვები ჰქონდა, ცოტათი ხალხურ ტრადიციასთან შეზავებული და მახსოვს, რომ ყოველ გიორგობა დღეს 23-ში აი ამ ლოცვებს გვიკითხავდა ხოლმე საღამოობით და რეალურად აი ბებია ჩემი სიტბორი მეორდება აი ამ დღეს, გარდა ანუ ბავშვობის მოგონებებთანაც არის დაკავშირებული. მოგონებებთან და ამ ნოემბრის გურულ ამინდებთან არის დაკავშირებული. და საქართველოსთვის რა არის გიორგი? საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული იმრავალ მიზეზის გამო, რომ თვითონ ქვეყნის მნიშვნელოვანი წმინდანია, არა აქვს არსებით მნიშვნელობა ადამიანი რელიგიურია თუ არ არის რელიგიური, კულტურული თვალსაზრისით მნიშვნელოვანი დღესასწაულია და შესაბამისად ბუნებრივია რომ ამ დღესასწაულს სხვადასხვა ფორმით ყველა ჩვენგანი აღნიშნავს. კი, ნამდვილად, ეროვნული და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა აქვს, მით უმეტეს როცა ღერბზე არის წარმოდგენილი. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, რომ ჩაგვერთე. ბევრს არ შეგაყოვნებთ, წარმატებებს გისურვებთ გუდამაყარში, კარგ ამინს გისურვებთ და კარგ განწყობას რა თქმა უნდა. გიორგი გილიგაშვილი გვერდდება, აგერ რომელიც ჩვენ გერდით არის ახლა და პატივისცემით გიორგი, პატივისცემით მო. ასევე პატივისცემით. იმპარტი